გამარჯობა, ეს ჰეშტეგია და დღევანდელ გადაცემას მე მალხაზ რეხვიაშვილი და მარიამ ტაკიძე წავიმართ. Მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. Რა ხდება საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე, ვისია დავით გარეჯი და როგორ შეიძლება ამ სიტუაციიდან გამოსვლის მოძებნა ჩვენ სტუმარია პაატა ზაქარიაშვილი, პოლიტიკური მიმომხილველი. გადაცემის მეორე ნაწილში პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის ფარგლებში მორიგ სიუჟეტს შემოგთავაზებთ მუზეუმის სკოლაში. სიუჟეტი მოხალისე რეპორტიორმა მუხრან ზოიძემ მოგვიმზადა. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა ამ პროექტს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად ახორციელებს. მაშასე დავიწყოთ ჩვენი გადაცემა და სანამ პირველ ჰეშტეგზე გადავიდოდეთ, შეგახსენებთ, რომ შეგძლიათ სოციალურ ქსელშიც გვადონოთ თვალყური და მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები დღევანდელ ჰეშტეგებზე. Მოკლედ დავიწყოთ. პირველი ჰეშტეგი საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე მიმდინარე მოვლენებს ეხება. საქართველოსა და აზერბაიჯანს საზღვრების დელიმიტაცია, დემარკაციის პროცესი დასრულებული არ აქვთ და ზუსტად სად გადის ეს ხაზი ორ ქვეყანას არ შეუთანხმებია. შესაბამისად, დავით გარეჯის საბოლოო ბედი გადაწყვეტილი არ არის. დღევანდელ გადაცემაში დავით გარეჯის საკითხს მიმოვიხილავთ, რატომ აღმოჩნდა დავით გარეჯი სადაო საკითხი ორ სტრატეგიულ პარტნიორს შორის, როგორია ისტორიული და სამართლებრივი რეალობა და რა რეალური ბერკეტი არსებობს აღნიშნული სიტუაციიდან გამოსასვლელად ჩვენი სტუმარი კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი იქნება. ბატონი პაატა უკვე ხაზზეა და ჩვენ შეგვიძლია მას გავესაუბროთ. გამარჯობა ბატონო პაატა. მოგესალმებით, მიუსალმებით ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ ისტორიის მიმოხილვით, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა სახის სპეკულაცია გავრცელდა ამ ფაქტებთან დაკავშირებით, ზოგი ნებსით, ზოგი უნებლიეთ, როგორც ქართული, ასევე აზერბაიჯანული მხარისგან. თქვენ როგორც კონფლიქტოლოგმა და ისტორიის საკმაოდ კარგად მცოდნე ადამიანმა, რომ გითხრათ, რატომ წარმოადგენს საერთოდ ეს ტერიტორია სადაო საკითხს საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის, რა ისტორიული საფუძველი აქვს ამას? ისტორიული საფუძველი მხოლოდ შეიძლება საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული ქონდეს, იმიტომ რომ მანამდე ეს საკითხი ასე ზაფრად არის მებუდა. საერთოდ უნდა ითქვას, რომ სახელმწიფო საზღვრის თემა, სახელმწიფო საზღვარი როგორც ღირებულება მსოფლიოში შემოდის მხოლოდ პირველი მსოფლიოების შემდეგ, როცა იშლება იმპერიები და იმპერიების ნანგრევებზე იქმნება უამრავი სხვადასხვა ეთნიკური პირველ რიგში სახელმწიფოები. ეს იყო და ამან გამოიწვია ამ ეთნიკური ხალხის ხალხთა გაკული ცხოვრების ადგილების შემოსაზღვრა. აქედან შემოდის ესე მკაფიო და მკაცრად სახელმწიფო საზღვრის ცნება, რომელიც შემდეგ საერთაშორისო სამართალში ერთ-ერთ წამყვან თემად და ღირებულებად შედის. ზოგ აქედან მოყოლებული შეიძლება ითქვას, რომ ამას უკავშირდება დავით გარეჯის კონცეფციაც, იმიტომ რომ პირველ მსოფლიოს შემდეგ სულ მალე ჩვენი რეგიონი სამწუხაროდ გახდა საბჭოთა იმპერიის ნაწილი ოკუპაციის შედეგად და საბჭოთა კავშირი მოგეხსენებათ ათი ისტორიული სახელმწიფო იყო, მას რელიგია არ ადარდებდა არანაირი, არც ისლამური და არც ქრისტიანული და არც არანაირი, ამიტომ მათ ძალიან მარტივად, ძალიან პრიმიტიულად და პრაგმატულად დაიწყეს ტერიტორიების განაწილება სხვადასხვა ხალხებს შორის, რესპუბლიკებს შორის და ყველაზე იოლი იყო საზღვრის გავლება წყალგამყოფზე, მაგალითად ქედებზე, ან წყალშემკრებებზე, მდინარეებზე, მაგალითად ოდესღაც უფრო მდინარეებზე იყოფოდა ხოლმე და წარსულში საზღვრები და წყალგამყოფზე ქედებზე და სწორედ დავით გარეჯის კონტექსტში თუ შეხვდეთ ამ ქედს, ძალიან კაფიოდ გამოკვეთილი კლდე არის ესეთი სერიოზული კლდე, სადაც თუ უნდა ადამიანს საზღვარი გააოს ყოველგვარი მორალისა და თქვათ ასე ღირებულებების გარეშე, ძალიანულად გავლებს ამ ქედზე საზღვარს, ესეც მოხდა და ამ დროს იქ აღმოჩნდა უნიკალური, მართლაც მრავალსაუკუნოვანი უნიკალური სამონასტრო კომპლექსი, რომელიც მუდმივად ფუნქციონირებდა, როგორც წესი, უფრო ხშირ შემთხვევაში საბჭოთა კავშირის გარდა და რომელი იმპერიას ეკუთვნოდა, რუსეთის იმპერიას ეკუთვნოდა, თავდაპირველად იქ ირანელები იყვნენ თუ ოსმალეთის იმპერია იყო თუ ვინც უნდა ყოფილიყო, ყოველთვის ამ მონასტრის მიმართ რაღაც გარკვეული სიმპათია არსებობდა. ამ კონტექსტში შემოიცა თქმა უნდა ისლამსა და ქრისტიანობას შორის ურთიერთობები. უნდა აღვნიშნოთ, რომ ისლამსა და ქრისტიანობას შორის უფრო მეტად იყო ჰარმონია და დადებითი ურთიერთობა, ვიდრე უყოფით. თუმცა ერთიც იყო და მეორეც იყო. სხვადასხვა ისტორიულ მონაკვეთებზე, სხვადასხვა მეფეები თუ სხვადასხვა რელიგიური მოღვაწეები, სხვადასხვანაირად ჰქონდათ ურთიერთობები, მაგრამ ფაქტია, რომ რეგიონში, თითქმის კავკასიაში თანაბრად ცხოვრობდნენ მუსლიმებიც და ქრისტიანები. აქედან გამომდინარე ეს ადასტურებს იმას, რომ მუსლიმები და ქრისტიანები უფრო პოულობდნენ საერთო ენას ერთმანეთში, ვიდრე ვერ პოულობდნენ. ისე ვერ იქნებოდა, ან ერთ იქნებოდა მხოლოდ, ან მეორე იქნებოდა მხოლოდ. ამ ფონზე საბჭოთა კავშირში დაიშალა ეს საზღვარი აღმოჩნდა ქედზე. ანუ თქვათ ასე, მონასტრის მნიშვნელოვანი ნაწილი აღმოჩნდა საქართველოს მხარეს,
Шелебо да, схванят копилку кидева, смага. Массе гагви масла да, агбушта, монастырь, мишолой нацил, тыкву за 80% там, тумэтиара, сакатолос харес, холо мёре нацили, упрощадаем, сире нацили, агбучда, азербайджаним схарес, да. Азербайджаним, син тавис территория тулия, рогорц, чуэн территория, да. Территория тлиям робит с неба, залия мишолой нет, тресо, гос сакатолос, изи азербайджаним сапис. Могих с неба, Карабах из проблема, Карабах из гарше муарис, рахшуди районик, иде, когда се, Вера контроль бе тавис беквия юрисдикция зампозе уцепу шемодис контекстиро унтан даутмон сакатулос территории сакат даркули нацели потом бата эс арарис первый шемтхола родисец Давид Гареджис сакитхи дгис цесрикши датга историулад иго рандомиме моменти гасулицлебис канмалобаши родисец дасахлда эс сакитхи гашгерда медиит ткуан рогор пикробт ра арис амис мизези ром дрота гамошвебит эс сакитхи цинеплан წამოიწევა და რამდენად შეიძლება იყოს კონკრეტულად ამ შემთხვევაში, წლევანდელ შემთხვევაში, სალომე ზურაბიშვილის განცხადება ამ აპელირებას, თემის აპელირებასთან კავშირში. Бунебривия, сакетхи, როცა მოგვარებული არა, ადრეთო გვია ყოველთვის სხვა სხვა მიზეზების გამო ამოტივტივდება ხოლმე. Потому что ძალიან ბევრ სახელმწიფოებს შორის, მათ შორის მეგობარ სახელმწიფოებს შორის საზღვრები არ არის დადგენილი. Სწორედ ასე მეგობარ სახელმწიფოებს შორის არ დადგენილი საზღვრები კიდევ უფრო ასატანია. Потому ეს არ არის გადამწყვეტი და გადაულახავი პრობლემა. Როცა მეზობელ და მეგობარ სახელმწიფოებს შორის არსებობს სხვა უფრო მნიშვნელოვანი საკითხები, ეს არის გვერდზე წევე ხოლმე სახელმწიფო საზღვრის დაუდგენელობას. Იმიტომ რომ ეს მართლა არ არის გადამწყვეტი და ასეთი უშუალო, მაგრამ თავი შევარდაძის დროსაც კი როცა გეიდარალიევის დანახულ მეგობარი იყო მოიხსნება შევარდაძე. Შემდეგ მიხელ Саакашвили, როცა ასევე გენერალები შვილი, დღევანდელი პრეზიდენტი ილხამ ალიევი, ზანახოც იყო სააკაშვილი და ვერც ერთმა და ვერც მეორე პერიოდმა ვერ მოაგვარეს საკითხი, იმიტომ რომ ორივე სახელმწიფოსათვის მნიშვნელოვანია ეს, ორივე სახელმწიფო საზოგადოებას მნიშვნელოვანია. ამიტომ ხელისუფლების მაშინაც და ეხლაც თვლიდნენ, რომ სახელმწიფო საზღვარი მოიცდის. ამაში ტრაგედია არ არის და ნურავი ნუგაბრაზდება ამაზე. სხვა უფრო მნიშვნელოვანი საკითხები, ანუ ეს ის საკითხი არა, რომელიც ამის გამო შეიძლება ერთმანეთს დაუპირისპირდეს, მაგრამ ამავე დროს წინ იწევს ხოლმე მონასტრის ფუნქციონირება, მონასტრის სტატუსი, სწორედ აქ არის ხოლმე პრობლემა. Ჩვენ როგორ მეთმეძლო გავყოთ ორი თემა, მონასტერი და მონასტრის ფუნქციონირება და სახელმწიფო საზღვრის დადგენა და დაუდგენელობა. Ამ ფონზე, როცა იყო პრეზიდენტი ზურაბიშვილი ბაქოში, მან აბსოლუტურად სამართლიანად დააყენა საკითხი, რომ ჩვენთან საზღვრები დაუდგენელია. Თავისთავად ბაქოში ჩასვლა და მის მიერ გაჟღერებული პოზიცია არ არის პრობლემა. Პრობლემა შემდეგ წამოვიდა, რომ ამაზე ხმას არიღებს დღეს ზურაბიშვილი და ესაც გულსატკენი. Მის მერე მივიდა უკვე საზღვარზე, ანუ დაუდგენელ ტერიტორიას არ მივიდა და თავის იქ ყოფნით იქ დაადასტურა, რომ დაუდგენელი საზღვარი კი არსებობს, მაგრამ ჩემი პრეზიდენტის აზრით ეს საქართველოს სასარგებლოდ გადაწყდეს. აი, აქ წამოვიდა უკვე დაძაბულობა ჩემი აზრით და უკვე იქ ჩადგა, იქ ფოთაზე განაახლეს მესაზღვრე აზერბაიჯანის მესაზღვრეებმა იქ დგომა. ბატონო ბატა, საზღვრების ურღეობის პრინციპს მინდა შევეხო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემა რაც საქართველოსთვის არის ოკუპაციის თემაა და ჩვენ, როდესაც საერთაშორისო არენაზე გვიწევს ხოლმე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მტკიცება, ყოველთვის ხელმძღვანელობთ იმით, რომ 1990-იან წლებში საბჭოთა კავშირის დაშლის მომენტში არსებული ჩვენი საზღვრები ცნო მსოფლიო საზოგადოებამ, მათ შორის რუსეთმა, მათ შორის გაეროს სხვა წევრმა ქვეყნებმა და ჩვენ ყოველთვის ამით ვაპელირებთ, რომ თუ საზღვრები ურღვევია და თუ თქვენ ამ საზღვრებში გვცანით, მაშინ ის, რაც გააკეთეთ აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან მიმართებით, არასწორია. Ამ პრინციპს თუ ავიღებთ დავით გარეჯთან მიმართებით, რამდენად რეალური ჩანს, რომ იგივე პრინციპი გადაიხედოს საზღვრის შემთხვევაში? Რამდენად რეალური ჩანს, რომ აზერბაიჯანმა თავისი რაღაც ტერიტორიის, თუნდაც რავი 200 მეტრზე იყოს საუბარი, დაგვითმოს, მით უმეტეს, როცა ჩვენ თვითონ ყოველთვის ამ თემაზე ვაპელირებთ საზღვრების ურღვევობის პრინციპზე? Абсолютно стори კითხვა, დიდი მადლობა. Სწორედ ეს არის, როცა თუ ჩვენთვის არის საზღვარი ურყევი და რატო არ უნდა იყოს ეს ურყევი საზღვარი ჩვენი მეგობარი სახელმწიფო აზერბაიჯანისათვის? Просто მათაც აქვს პრობლემები სწორედაც ოკუპაციისა. ამიტომ იქ საზოგადოება იქაც ასევე ღელბარებს როგორ ჩვენთან. Და როგორ ყარაბაღში პრობლემები გვა, ყარაბაღის გარშემო ტერიტორია ოკუპირებულია საზოგადოება აზერბაიჯანში. ეხლა კიდე ესე დავთმოთ, ანუ იქაც არის ხალხი, რომელსაც ეს მათთვის გამახიზიანებელია. მეორე, აქ ემთხოვა რომ ეხლა იცით რა, ისლამი შედარებით გვიან ჩამოყალიბდა და მათთვის ქრისტიანობა ანგარიშგასაწევი და პატივსაცემი სარწმუნოებაა, იმიტომ რომ
ბევრი რამ ბევრი ფესვები მათ ქრისტიანობაშიც აქვთ. ბიბლია მათ წმინდა წიგნი არის, ყურანში ქრისტე და იოანე მართლმსაცებელი არეთხელა მოხსენებული. ბევრი მუსლიმი ამაყობს თავისი ქრისტიანული წარსული და მათ ისინი ხედავენ აქ გუსპელა დაკვირვებული ვარ. კიდევ ერთი საკითხი რომელიც აქ აუცილებლად უნდა ახსენოთ არის ალბანური მემკვიდრეობის საკითხი, იმიტომ რომ თუ აზერბაიჯანის რაღაც ეროვნული ნარატივი ემყარება იმას, რომ ქრისტიანული ძეგლები, რომლებიც აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არის ალბანური მემკვიდრეობა და თუ აზერბაიჯანი დაუშვებს გამონაკლის დავით გარეჯის შემთხვევაში, ექსპერტები ფიქრობენ, რომ მაშინ მას პრობლემები კიდევ შეექმნება ყარაბაღში იგივე სახით სხვა ქრისტიანულ ტაძრებთან მიმართებით, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვაღიარეთ, რომ შეიძლება იყოს სხვა არაალბანური ქრისტიანული ტაძარი და ეს იყოს ქართული, მაშინ რატო არ შეიძლება იყოს სომხურიც, მაგალითად ყარაბაღის ტერიტორიაზე? ამ მოსაზრებასაც ემხრობიან ხოლმე ზოგიერთი ექსპერტები და რამდენად აქვს ამ მოსაზრებას ასევე საფუძველი? ეხლა ჩვენ არავარ, მე არავარ პირადად ალბანური კულტურის სპეციალისტი. ეს სპეციალისტებო დაადგილო, მაგრამ ალბანური კულტურის სპეციალისტები უფრო არის აზერბაიჯანში, ვიდრე ან ჩვენთან საქართველოში ან სომხეთში. მაგრამ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ ზუსტად. თავიდან ზოგი ქრისტიანობა გავრცელდა კავკასიაში, სამ ხალხში გავრცელდა. ეს იყო სომხები, ეს იყო ქართველები და ეს იყო კავკასიელი ალბანელები. შემდეგ მიზეზთა გამო, ეხლა ჩვენი საქმე არ არის ამ წუთში, ალბანული ქრისტიანობა გაკოცილად აორთქლდება და ისლამი იკავებს ამ ადგილს, მაგრამ მათი კვალი ხო დარჩა? ხო, როგორც ქართველები იყვნენ იმ პერიოდში, როგორც სომხები იყვნენ, ალბანელებიც ხო იყვნენ, საწავიდა მათი კვალი. ანუ გარკვეული გულები რომ გასაგებია, თქვენ აგერ ბათუმშიც გაქვთ ტაძარი, ყოფილი კათოლიკური, სადაც ახლა მართლმადიდებლობა, ხო? ანუ ქრისტიანებისათვის არავითარი პრობლემა არა შევიდეს სხვის ტაძარში. მე არ ამტკიცებ არაფერს, მე სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ თავისთავად არავითარი ტრაგედია არ ხდებოდა შუა საუკუნეებში და ადრესულ საუკუნეებში, როცა ესათვის ქრისტიანული დენომინაცია იკავებდა სხვა ადრეული ქრისტიანული დენომინაციის ტაძრებს, ადგილებს და ღირებულებებს, წიგნებს და ასე შემდეგ. ასე რომ ბუნებრივია თავი, როცა ალბანური გაქრა ქრისტიანობა, ის გარკვეულწილად გაიწოვა, შეიწოვა როგორც ისლამში აზერბაიჯანში, ისე სომხურ ეკლესიაში და ქართულ ეკლესიაში. ამაზე ნუკშეხვება, ამაზე ლაპარაკი და ამაში არავინ არ გაიძულებს შენ რაღაცა დათმო აქედან გამომდინარე. მაგრამ თუ ჩემთვის როგორც პოლიტოლოგისათვის ამას არსებული პრინციპული შეიძლება არა აქვს, ალბანურია თუ რა არის, ეს მეცნიერება გაარკვიონ, პოლიტიკოსებო და გაარკვიონ როგორ მოაგვარონ არსებული ვითარება და ჩემი აზრით თუ გავყოფთ ერთმანეთისაგან მონასტრის ფუნქციონირება და სტატუს და სახელმწიფო საზღვრის სტატუს და მასალკე ვილაპარაკებთ მონასტერს, როგორც იერუსალიმის სტატუსია, როგორც წმინდა ეკატერინეს მონასტრის სტატუსია ეგვიპტეში, ასეთი უამრავია. მოგეხსენებთ ისლამმა როცა დაიკავა ახლო აღმოსავლეთი, იქ მის ტერიტორიაზე აღმოჩნდა უამრავი ქრისტიანული სიწმინდეები და თავიდანაც და ეხლაც მუსლიმები ცდილობდნენ ეს სიტუაცია შეენარჩუნებინათ. რა თქმა უნდა, მეტნაკლებად ბევრი ასაკაბათო არსებობს, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან ბევრი ქრისტიანული ღირებულებები, მონასტრები, ტაძრები, ფრესკები, წიგნები ასე შემდეგ შენარჩუნებული იქნა ამ პერიოდში. ქალაქი იერუსალიმი იქნა შენარჩუნებული საბოლოოდ, თუმცა რა თქმა უნდა, არ იყო იული და ძალიან ტკივნეული იყო ყველაფერი. ბატონო, პატა, მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად ისმის მოსაზრება, რომ მესამე ძალა ამ პროცესებში ჩართული, ვის ინტერესებში შედის საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების მსგავსი ესკალაცია, თქვენ რას ფიქრობთ და რამდენად ჩანს ამ შემთხვევაში, რამდენად შეიძლება ვეძიოთ რუსეთის კვალი ამ პროცესებში? სასახა, ჩემთვის სასახა, რა თქმა უნდა, გუშინ გამოქვეყნდა ბწინვალე, შეიძლება ასე თქვას, მართლაც მშვენიერი განცხადება პატრიარქის, სადაც ის არც ისე დაუფარავად მიმართავს სწორედ საეკლესიო პირებს და მრევლს და სასულიერო პირებს და გულისხმობს, რა თქმა უნდა, მესამე სახელმწიფოს ინტერესებს და ერთადერთ სახელმწიფო, რომელსაც ინტერესები აქვს კავკასიაში და საქართველოში, კერძოდ, არ იყოს არეულობა და დაძაბულობა, ეს არის რუსეთი. რუსეთმა ვერ მოახერხა ჩვენი გადაყვანა თავის ინტერესებზე, ვერ ახდენს თავის გავლენას საქართველოზე. შესაბამისად, მას შეიძლება დაძაბულობა საქართველოში. ერთადერთი, სადაც შეიძლება საქართველო წაიბორციკოს და ნამდვილად პრობლემები შექმნას, ეს არის დღეს ქრისტიანობასა და ისლამს შორის დაპირისპირება. მოვიდა ახალი თაობა, მოვიდა თქვენი თაობა. ჩვენი თაობა უფრო ათეისტური იყო და თქვენი თაობა იყო, არის უკვე რელიგიური გაზრდილი, თქვენთან აკრძალული არ იყო რელიგია. და ქართულ ეთნიკურ ნაციონალიზმს, რასაც მოყვა აფხაზურ და ოსური კონფლიქტები, ემატება ეთნიკური, უკვე რელიგიური ნაციონალიზმი. ეთნიკური და რელიგიური ნაციონალიზმის ნაზავი ძალიან ცუდი და მძიმე არის სოფლიოში და ჩვენ ამას ვერ გავუძლებთ. თამდო კეთრი უნდა ვინებოდა, კარგად დაფიქრდეთ, ვის თამაშს თამაშობთ, როცა ასე იოლად ჩვენს მეზობელ და მეგობარ სახელმწიფოსთან ასე თუ შეიძლება ასე თქოს
შემართებით მასშტაბით გამოდივართ. ამიტომ პატრიარქის წერილი იყო ბრწყინვალე და მე მგონია რომ რუსეთის ინტერესებშია რაც უფრო მეტი არეულობა იქნება საქართველოსში და საერთოდ კავკასიაში მიტურჩენია რუსეთს. ამიტომ უნდა შვიდა წყნარად მოვაგოვოთ ასეთი საკითხები. მე მგონი რომ ამას მოახერხებთ თუ რა თქმა უნდა რუსული ძალა სუბუკი რბილი ძალა არ იქნება ასე მომართული. ძალიან არა რომ ციყოს მომართული და გაუძლო ამათ უნდა გაუმკლავდეთ. ძალიან სისტემურია, როცა ვიღა საქართველოში ცდილობენ კაფეო და ცალსახად ქრისტიანული ღირებულებებით დაჯობნონ ისლამური ღირებულებები. ამქედან კარგი არაფერი არ გამოვა. ვერცეთი მოიგებს და ვერც ვერო მოიგებს. კეთილი ვინებოდა ამას თვალი გაუსწოროთ, ჩვენ დაუბრუნდით 1802 წელს, თუ შეიძლება ასე თქოს პირობითად. ანუ 1802 წელს ჩვენ რუსეთს შეუერთდით და ჩვენ რაღაც გარკვეულწილად გარკვეული ამოვის უთქეცავით. შეუერთდით მართლმადიდებლურ იმპერიას, რუსეთის იმპერიას. დღეს წამოსულები ვართ ჩვენ როგორც მართლმადიდებლური იმპერიიდან, ისე ათეისტური იმპერიიდან. ვართ მარტო სოფლიოში საერთოდ სამართლის ამარა. კეთილი ვინებოდა ვიპოვოთ ჩვენს მეზობლებთან აღმოადგინოთ ის ურთიერთობები, რაც იყო 1800 პირველი წლისთვის და ჩვენ თვითონ გავუმკლავდით ამ გამოწვევებს. თქვენ ახსენეთ პატრიარქის განცხადება. ეს იმ უიშვიათეს შემთხვევათაგანი იყო ალბათ, როდესაც პატრიარქმა არა ჩვეული ნეიტრალიტეტით, როდესაც ის არც ის ცდილობს რომ რომელიმე მხარეს არ მიემხროს, არამედ ცალსახა პოზიცია დააფიქსირა. მე მინდოდა თქვენთვის მეკითხა, ასეთ ვითარებაში რა როლი შეიძლება ჰქონდეს საქართველოს საპატრიარქოს სასულიერო პირებს და რა თქმა უნდა სამოქალაქო აქტივისტებს, რომლებიც საკმაოდ ისე აქტიურად იყვნენ ჩართული ამ პროცესებში, მათ შორის აქციებს მართავდნენ, როგორ უნდა იმოქმედონ და რამდენად გამართლებულია საერთოდ ასეთი არაოფიციალური არასახელმწიფო პირების, არამედ აქტივისტების ამგვარ პროცესებში ჩართვა, ხო არ აზიანებს პროცესის მიმდინარეობას? ჩვენ საზოგადოების ცხოვრების ნაწილია, ჩვენთან არის დემოკრატია, ჩვენთან არის სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება. ამიტომ ყველას აქვს უფლება თავის პოზიცია ქონდეს. სხვა საკითხია რა შედეგები მოაქვს ამას. თუ შედეგებს მოიტანს უარყოფის, უნდა თქვათ უკაცრავად ეს ჩვენი დემოკრატიის ფასია. ასე რომ რა თქმა უნდა ესეთი გამოსვლები, ესეთი მიტინგებია, კაკს არც არ მოიტანს, ჩემი აზრით. ჩვენ ამას ხედავდით უკვე 90-იან წლებში, როცა ქართული ენის გამო, ქართულ ნაციონალიზმის გამო დაპირისპირებები იყო სოხუმში და ცხინვალში და ჩადიოდნენ თბილისიდან მიტინგებს ატარებდნენ იქ. შედეგად ამათ ღერ თუ ჩავდივართ სოხუმში ან ცხინვალში, ანუ შედეგად მივიღეთ კატასტროფა, კატასტროფა. ანუ კეთილი ვინებოთ, ეხლა მადლობა გმერ ჩვენ სახელმწიფო, როგორც რუსეთი გვებრძოლდა ინფონზე, მაშინ თავისი თქვათ ასე ინტერესებ გამოდინარე, ჩვენ არც ერთი მეზობელი გარდა რუსეთისა, ჩვენ წინაამდე ასე არ მუშაობს. აქედან გამოდინარე კეთილი ვინებოთ და ჩვენ შიგნით კარგად ჩამოუყალიბეთ ქართველები, საქართველოს მოქალაქეები, ქართველებში გულსო ყველა მოქალაქე, აბსოლუტურად ეთნიკური და რელიგიური გარჩევის გარეშე. ჩამოუყალიბეთ რა გვინდა, რა სახელმწიფო გვინდა ჩვენ. გვინდა მართლმადიდებელი ქართველების სახელმწიფო თუ საქართველოს მოქალაქეების სახელმწიფო გვიდა ჩვენ. მე მინდა საქართველოს მოქალაქეების სახელმწიფო და კეთილი ვინებოდა ყველა ვიყო თანასწორი, როგორც ეროვნებით, ეთნიურობით, ენით და რელიგიურობით და დანარჩენი სხვა ამ ტიპის განსხვავებებით. ამიტომ მე მიმაჩნია რომ პატრიარქის გაწერილი არის ძალიან კარგად დაწერილი, გაწონასწორებული და ის ხედავს იმ საფრთხეებს, რასაც იგივე მეც ხედავ და ჩვენ ყველა ვხედავთ და ძალიან შემაშფოთებელი წერილია და ძალიან დროული წერილია. ბატონო პატა, როგორ შეიძლება ამ ერთგვარად შეიძლება ვთქვათ კრიზისიდან გამოსვლა? თქვენ პირადად რა არჩევები გექნებათ? რა უნდა გაითვალისწინოს საქართველოს ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში? თქვენ სხვადასხვა ხართ მინისტრი და სახელმწიფო პირი და თქვენი მინისტრობის და სახელმწიფო საქმეების ჩართულობის პერიოდში თუ ყოფილა მსგავსი შემთხვევები, რა თქმა უნდა იქნებოდა ალბათ, შეიძლება არ იყო მედიისთვის ცნობილი, მაგრამ როგორ ახერხებდით სიტუაციაში ლავირებას? არა, მედიისთვის როგორ არ იყო ცნობილი, მაგალითად ისა მინარეთის პრობლემა იყო, იმაში აქვია ადიგენის რაიონში, საფთაწყაროში იყო მეჩეთის პრობლემა. მე ყველგან მე უშუალო ჩავდიოდი, მე უშუალოდ მონაწილეობდი მოლაპარაკებებში და სიტუაცია განიმხტებოდა. ანუ ისე დაემთხვა, რომ როცა ქართულიც ნება მოვიდა ხელისუფლებაში, 3-4 სწორედ ისლამურ ქრისტიანულ ხაზზე იყო პრობლემები და ეს აშკარად ჩანდა, რომ ვიღაცა სწორედ აი ამ ცივილიზაციურ თქვათ ასე საზღვარზე აპირებდა და პრობლემა შექმნა, ჩვენ მაშინ ჩავაცხრეთ ეს. სამწუხაროდ ეს ვიღაცები დღემდე ცდილობენ და ქვია თქვათ ასე ქვია არამშვიდებს მათ გამჩენი და მაინც პირო უნდათ რომ ამ ხაზზე ქრისტიანულ ისლამის მიმართულებით რაღაც პრობლემა შეიქო, ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. მე უშოთ ვიყავ ჩართული ამაში ყველაფერში და მოლაპარაკებებით უშუალოდ მხარეებთან ნებისმიერი საკითხის მოგვარება შეიძლება. რაც შეეხება გარეშს და ერთი კითხვა შეიძლება დაგისვათ აუცილებლად, იმიტომ რომ დრო იწურება და რაც მაინტერესებს აუცილებლად არის ეხანდელი დამოკიდებულება რომ შეაფასოთ ხელისუფლების, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ
Ираклий Колбахидзის განცხადება, ნახეთ, Михаил Саакашвилის განცხადება და Ираклий Колбахидзის განცხადება პასუხობდა Михаил Саакашвилს, ისე აპელირება 9 წელზე, რამდენად ჯანსაღი პოზიცია არის მსგავს ვითარებაში პოლიტიკური ოპონენტების დადანაშაულება, იმიტომ რომ თქვენც ახსენეთ, რომ თქვენ ცდილობდით ყოველთვის ამ ცივილიზაციათა შეჯახების ადგილზე ეს პოტენციური კონფლიქტი ჩაგეხშოთ და მე პირად არ მახსოვს თქვენი ასეთი განცხადება, რომ მიხეილ სააკაშვილი დაგედანაშაულებიათ მინარეთის ამბავში. ეხლა რამდენად სწორი პოზიცია უჭირავს ხელისუფლებას? Რა თქმა უნდა, მე მოჩა უფრო ზომიერ და გონიური პოზიცია უნდა ქონდეს ხელისუფლებას. სადაც სააკაშვილზე რაც უფრო ნაკლებში ლაპარაკი ჯობია, თუმცა ეს რა თქმა უნდა რეალობაა და იმიტომ რომ დღეს სააკაშვილი ვერაფერზე გავლენას ვერ ახდენს, მაგრამ როცა ქონდა საშუალება, მაშინ არ გააკეთებს. ვერ გააკეთა, არ გააკეთა, არ დაბედავარ დაშაულებს ნამდვილად, იმიტომ რომ მართლა რთული საკითხია. ვერ სააკაშვილზე ვერ შევარდებ, თავისი გავლენებით ვერ მოგვარეს ეს რთული საქმე. ესე იგი რთული საქმეა ნამდვილად. იმიტომ სააკაშვილი ისკერა და გონი განაცხადა კიდევ თარიღის თქო ერთხელ თუ ასწები ან ბათუმში ქონდა შეხვედრა ალიევთან ან გონი ბაქოში. მაგრამ თქვა რომ ორ სამკვირვაში მოგვარდებაო გარეჯის საქმეო მახსოვს კარგი შენახული ცალმა ეს ტექსტი მაგრამ არ გამოვიდა და ვერ დავადანაშაულებ ამ შემთხვევაში ისე რომ ღევა და ხელისუფლებას ვერ დავადანაშაულებ რომ არაფერს არ აკეთებენ მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ აზერბაიჯანს თავის პრინციპული პოზიცია გააჩნია ამაზე ამიტომ კობახიძის ეს თუ შეიძლება ასე თქვა ეს ფარიკაობა თუ ხმალაობა სააკაშვილთან რომელიც უბაზრობა არ იქნება სწორი ყურადღების გადატანა არასებულ ვითარებაზე კეთილი ინებონდა აწარმოონ მოლაპარაკება და გამოიყვით ხმაკო დაწურვა საკითხ მოგვარება შეიძლება საჭიროა მონასტრის სტატუსის განსაზღვრა როგორ უნდა გავყოთ ერთმანეთისგან მონასტრის სტატუსი და სახელმწიფო საზღვრის დადგენა თქვა რომ სახელმწიფო საზღვარი ამ წუთში ვერ დგინდება და ეს არ არის პრობლემა მაგრამ პრობლემა მონასტერთან მისული საკითხები ანუ მე მგონი რომ ეს რომ მუშაობს ახლა სახელმწიფო თანამშრომლის კომისია უნდა ჩემი აზრით უნდა შეიქმნას საერთო ადმინისტრაცია იმისა ქვია გარეჯის მონასტრის სადაც დადგინდება ბიუჯეტი როგორი ტარდება რემონტი კვლევები ძეგლზე მონასტრები მონასტრის ფუნქციონირება მონაზვნების ხოვრება იქ ეკონომიკური საკითხები ტურისტების მისვლა მოსვლა გზები და ასე შემდეგ თუ იქნება ერთობლივი თვალსაზრისით ადმინისტრაცია ერთობლივი ბიუჯეტით აქ მე მგონი უნიკალურ გამოსავალს ვიპოვით და ისე რომ სანიმუშო თანამშრომლობა ორ სახელმწიფო შორის და დაახლოებით იგივე რაც ევროკავშირია დღეს ანუ ორ სახელმწიფო უნდა მოახერხოს საზღვრების მიღმა სხვა საკითხები მოაგოროთ მაგრამ ვინა გამარჯვებული და ვინა დამარცხებული ვიდრე ამაზე ვილაპარაკებ აქედან არაფერი არ გამოვა ამიტომ უნდა კეთილი ვინებოთ და არა ნულოვან შედეგზე ვილაპარაკოთ მე გავიმარჯვე და ეს ის დამარცხდა არამედ მოდი ვიპოვოთ გამოსავალი ორივე როცა იქნება გამარჯვებული ეს გადაწევას უნდა დავანებოთ თავი ცალსახად რა იმიტომ რომ იქაც არის ხელთავიანები უკაცრავად და როგორც კი აქედან რა შეიძლება ჩვენ გავიმარჯვენ იმათ უნდათ რომ მაგაც გაიმარჯვონ როცა არ ჭირდება არც ერთ ასე ხალხს არ ჭირდება დღეს ეს ესეთი დაძაბულობა ჭირდება მესამე ხალხს მესამე სახელმწიფო და კეთილი ვინებო და ამაზე მქონდა ძალიან კაფიო ხედვები უღრმესი მადლობა ბატონო პაატა პაატა ზაქარიაშვილი იყო # skype სტუმარი კონფლიქტოლოგი და პოლიტიკური მიმხილველი და ჩვენ საუბრობდით დავით გარეჯის საკითხზე პრინციპში შეგვიძლია სიუჟეტიც დავანონ თემატურად რომელიც ამერიკის ხმის ჟურნალისტ ზაზა წულაძეს ეკუთვნის ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ დავბრუნდეთ ეთერში დავით გარეჯის მონასტრის ფეისცვალების ეკლესიაში, რომელიც ილარიონ ქართველის სახელს უკავშირდება, დილის 8 საათზე იწყება. ლოცვას არქიმანდრიტი ილარიონი და მამა პეტრე აღავლენენ. დაახლოებით ამ დროისთვის, როგორც დავითის ლავრის თავზე უდაბნოს მონასტრისკენ მიმავალ გზაზე, ისე ჩიჩხიტურის კოშკის სიახლოვეს ჩვენი მესაზღვრეები იცვლებიან. ქართველი და აზერბაიჯანელი მესაზღვრეები აქ პირისპირ დგანან. უდაბნო და ჩიჩხიტური მლოცველებისთვის და ტურისტებისთვის ისევ ჩაკეტილია. გული მიკანკალოს ეს რამდენჯერ ვარ ახლა მყოფი კაცმა არის 1000 ჯერ ვარ ახლა შემოვიდი სირცხვილია რა ბოლობა So that place is not Дарил Табашидзе პროფესიონალი გიდია. დავით გარეჯში ტურისტები 2001 წლიდან დახავს. მესაზღვრე ამჯერად მხოლოდ დავითის სრემლებამდე ატარებს.
ასე განწყობებული არასდროს არ მახსოვს. იყო პერიოდები 2-3 დღე თან რაღაცა პერიოდი ჩაკეტავდნენ, მაგრამ მერე იხსნებოდა, გვარდებოდა პრობლემა. ვაძლევდნენ მეზას, რომ გვევლოთ. ქართული კომუნისტების ღალატის წყალობით უნიკალური არქიტექტურული სამონასტრო კომპლექსი უკვე ათწლეულებია გაყოფილია. საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ოფიციალურად საზღვრის ამონაკვეთს დაუდგენელი ჰქვია. ეს ტერიტორია ამდრომდე სადავოა. ეს არის ჩვენი სიწმინდე, ჩვენი სალოცავი, რომელიც ცოცხალია დღესაც. და ჩვენ ამას ასე ვერ შევეგუებით, ასეთ ბარბაროსულად ნგრევას ამ სალოცავისა. იქ რაც ხდება, ეს აი როგორ გითხრათ, უბრალოდ რაღაც წარმოდგენებს ცილდება უკვე. ამას ჩვენ არ მოველოდით, რომ ასე უხეშად შეეხებოდნენ. და ვინ გადაწყვიტა ეს, არც ვიცით. ჩვენი მხრიდანაც რაღაც ისეთი გაურკვეველი განცხადები გაკეთამთ ჩვენი თავრობის წარმომადგენლებისგან. მაშინ რასაკეთებს ხელისუფლება? გარეში სიტუაცია პერიოდულობით მწვავდება. ამჟამინდელი დაძაბულობა აზერბაიჯანის მიერ ჩიჩხიტურის კოშკისგან გზის გაყვანას უკავშირდება. მეზობელი ქვეყნის ხელისუფლებამ ეს ნაბიჯი ბაქოში საზღვის თაობაზე მიმდინარე ორმხრივი მოლაპარაკების პარალელურად გადადგა და თითქმის ბოლომდე მიიყვანა. ჩიჩხიტურის კოშკზე ასვლას დავით გარჯის მონასტრის გიდის უდაბნოელი ზვიად ანანიაშვილის დახმარებით უშედეგოდ ვცდილობთ. ორივე შემთხვევაში გზას ჩვენი მესაზღვრეები გვიღობავენ. მეორე სადა? დავთახე მასრამო. ესე გამოდის მაშინ, რომ ჩიჩხიტურის მონასტერი, იქით დოდოს მონასტერი არის, გარეჯი თვითონ ლავრა, ხო? ათლისცემული. მაშინ ეს ყველაფერი ალბანური გამოდის იმათი პოზიციიდან. ანუ ისინი სოფლიოს უკვე უყვებიან, რომ ეს გარეჯის უნიკალური სამონასტრო კომპლექსი, რომელიც ანუ კავკასიის რეგიონში და არამარტო სოფლიოს შეიძლება ითქვას ერთ-ერთი უდიდესი სამონასტრო გაერთიანება არის, მათი წინაპრების დანატოვარი არის და ჩვენ პირიქით ვართმევთ ამ ყველაფერს. ისმთას არს მონასტერნი კლდესა შინა გამოკვეთილნი, სენაკნი, ტრაპეზნი, პალატნი, ზამთარ თბილი, ზაფხულ გრილი, ნათლისმცემელ ზის არქიმანდრიტი, ჩიჩხიტურ ზის წინამძღვარი, დავით გარეჯას არქიმანდრიტი, ბერთუბანს წინამძღვარი. არამედ ყოფილა მონასტერნი მრავალნი, ვიდრე მწარე წყლამდე და მოწესითა სავსენი, ხოლო აწარს ხუთი მოწესია მყოფი. ასე აღწერს დავით გარეჯ შვახუშტი ბატონიშვილი. ერთ-ერთ 13 ასულ მამათაგანის წმინდა დავითის მიერ მე-6 საუკუნეში დაარსებული გარეჯის სამონასტრო კომპლექსი დაახლოებით 2.5 კილომეტრზეა გადაჭიმული. დღეს მონასტრების დიდი ნაწილი საგარეჯოს ტერიტორიაზეა, ჩიჩხიტული და უდაბნო სადალოა, ხოლო ბერთუბანი აზერბაიჯანის ახსთაფას რაიონის საზღვრებშია მოქცეული. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. შემდეგი ჰეშტეგი გულისხმობს პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერას, რომელსაც ვაგრძელებთ ჩვენ თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად, და ამ პროექტის ფარგლებში კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს მომზადებული. დღეს სიუჟეტს ვნახავთ სოფელ ხარაულაში სკოლაში არსებული მუზეუმის შესახებ და ამ სიუჟეტს წარადგენს მოხალის რეპორტიორი მუხრან სოიძე. შემოგვიერთდით. მუხრან, რო დავიწყოთ შენი შთაბეჭდილებები, რო გაგვიზეა, რომ სოფელ ხარაულაში არის, ასე ვთქვათ, ეს მუზეუმი, რომელიც სკოლაში ფუნქციონირებს ამ ეტაპზე. ძირითადად რა სახის ექსპონატებია, შეიძლება ასე ითქვას, რა სახის ნივთებია მუზეუმში გამოფენილი და როგორ მიაგენის ეს მუზეუმი? როგორი ისტორია აქვს? მოგესალმებით მახაზ და მარი. პირველ რიგში მიესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. ხარაულის საჯარო სკოლაში გარდა საგამანათლებლო სივრცეს არის ეთნოგრაფიული მუზეუმიც, რომელიც ამავე სკოლის მასწავლებლის ქალბატონ ქეთევან საფარიძის დაფუძნებულია და მინდა აღვნიშნო, რომ ეს ქალბატონი საკმაოდ მნიშვნელოვან საქმეს ასრულებს როგორც სოფლისთვის, ასევე რეგიონისთვის. და აი აქ არსებულ თითოეულ ეთნოგრაფიულ ნივთს თავისი სიმბოლური დატვირთვა აქვს. შენ როგორ გაიგე ამ მუზეუმის შესახებ და რატო გადაწყვიტე, რომ სიუჟეტი გაგეკეთებია და მიგექცია ყურადღება? თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში, როდესაც შევხვდით სოფელ ხარაულის მოსახლეობას, სწორედ მაშინ აღმოაჩინე ეს მუზეუმი და მე ვიცი, რომ საკმაოდ საინტერესო თემა გამოვიდოდა. მოდი შეგვიძლია პრინციპში ნახოთ ჩვენ ეს სიუჟეტი და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ. დაუბრუნდეთ და უფრო დეტალურად ვისაუბროთ.
მეგახლავართ მშობლიური ენისა ლიტერატურის მასწავლებელი 1969 წლიდან მუშაობ უკვე ამ სკოლაში თანდათანობით უკვე მე დავიწყე ექსპონატების შეგროვება მუხჩაუხრელი ვეძიებ პოულობ ზოგჯერ ვერ პოულობ ზოგჯერ ხელმოცარული ვბრუნდები მაგრამ დაბრკოლება მე არ მაშინებს, ვიცი რომ ხვალ ნახავ, ზეგ ნახავ, ანუ ყველაზე დიდი სიხარული მაშინ მეწვევა, როდესაც უკვე თუნდაც აი პატარა ერთი რამ მაინც ნახე და ეს დღე ჩემთვის უდანაკარგოდ ამ დღეს არ ჩაულია მეთქი. ალბათ სანამ საცხალი ვიქნები, ჩემი მარჯვენა არ გაჩერდება სიძველისადმი ნდობა პატივიო გრიშაშვილი ამბობს თუ შენში მაინც ოდნავ ელვარეს მიხვდები ასე ან დამატივი დღისთვის დარაჯო თბილისის კარებს. მიკროავტობუსზე დავჯდები ხოლმე, მაშინ შევევედრები იმ ძღოლს რომ რა მე ვიცნობ იმ სოფლეს, მაგრამ იქ იქნება რაღაც უფრო ნაღვარებია, ჭვანა, ჭვანის ხეობაში ბარათაულია, იქეთ ვანია თუ რაღაც აი ასეთი ასეთი სოფლები და ხომ არ დამტოვებთ ამ უცხო სოფელში, ხომ დამელოდები თუ უკან ისე ვბრუნდებდი, კი ხალ ბატონო როგორ არა ოღონდაც მე რამე საქმე გაიკეთეთ ახლა და მელოდებიან აი ისინი და ისე ვბრუნდები იქეთ და კარ და კარ ყველასთან რომ მივდივარ ვუხსნი ყველას რომ რისთვის გვინდა რატომ გვინდა რას აშვილიშვილო საქმეს ვაკეთებ და ტრიალებენ აი ეს სამეზობლოები არიქა ვიღაცა სტუმარი მოვიდა აპარი როგორმე ვასიამოვნოთ თუ რამე ძველი გვაქვს აი მან უკვე ჩამოგვითვალა გვითხრა ყველაფერი ეს და ვის რა მოაქვს ვის რა ზოგი თვითით მაჩვენოს აი იმ სახლში არის იქ მიდი ზოგი აქეთ და ასე რომ ხელმოცარული მეთქი არ ბრუნდები დაბრკოლება ყველაზე მეტად არის ტრანსპორტი ჯერ როგორ უნდა მიხვიდე რომ იქ ეკონომიკაც არის აი აქ მაშინ ტაქსით უნდა წახვიდე აი ის ეკონომიკა ნამდვილად არ აგვაქვს ჩვენ მხარდაჭერა სკოლიდან კი არის მაგრამ სახსრები არ არის ჩვენ ერთი პედაგოგის წინაგერ წავიდეს იქ ბენზინი გინდა იქ ესე იქ ისე ამან მოცდეს სამუშაოს იმან მოცდეს სამუშაოს ესე სურვილი კი არის მაგრამ პირობები არ არის სამასწლიანი სკივრი აი ესე აი კაც არც წერაქვი ქონდა არც რამე საშუალება ქონდა არც ახლა იმ სამუშაოი არაღაც მე ვერ ჩამოვთვლი რითაც აი ეს მზადდებოდა ეს მდიდრისაა რა თქმა უნდა ეს უფრო ღარიბისაა აი ამას არ ჩუქურთმა ახლავს არც მაგრამ ახლა რის საშუალებაც ჰქონდა ოჯახს ასეთით გაისტუმრებდა ხოლმე მისი პატრონი რეკლამას ჩვენ ვერ ვაკეთებთ რომ გვაქვს აქა მუზეუმი და მოდით აი ახლა ვიბძვით ჩვენ სკოლა იბძვის იმისათვის რომ მიეცეს აი ამდენი ხნის ნაგროვებს მასალას ტურისტული მარშრუტი რომ სტატუსი როგორც ფილიალისა მე ხელფასზე ნაღდად არა მაქვს საქმე ახლა ამდენი წელია მუშაობ მე 47-48 წელია მუშაობ სკოლაში და ფული ჩემი საზომი არასოდეს არ ყოფილა უბრალოდ მე მიყვარს ჩემი საგანი მე მიყვარს ჩემი საქმიანობა მე ვერ წარმომიდგენია თუ სკოლაში არ ვიქნები და ალბათ მაშინ ჩემი მზის დაბნელება იქნება დაუშვათ აბრუნდი ჩვენ ეთერში ნახეთ სიუჟეტი ხარაულას სკოლის შესახებ რომელშიც ეთნოგრაფიული მუზეუმია გახსნილი რა სურვილები აქვთ მუზეუმის ავტორებს და სკოლის მოსწავლეებს რამდენად არიან ისინი მიმართულნი რომ ეს მუზეუმი უფრო სერიოზული სახის გახდეს და უფრო დიდ აუდიტორიაზე გავიდეს ანუ ერთ-ერთი ძირითადი მიზანი მათი არის რომ მუზეუმის ფართი გაფართოდეს სადაც ექსპონატების რაოდენობა საკმაოდ დიდია და ანუ უფრო უკეთესად იყოს განლაგებული აი ეს ექსპონატები და აი ახალგაზრდობას და სოფელიც მაქსიმალურად არის ჩართული ამისთვის ნამდვილად კარგი იქნება, იმიტომ რომ სოფელი ხარაულა არის ქედის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი სოფელი, შეიძლება ითქვას ძალიან კარგი ხედები იშლება და აი ასეთი ადგილი რო იქნება ტურისტებისთვის ადვილად საპოვნელი და ადვილად დასაინტერესებელი, უფრო მეტი ადამიანი წავა და მეტი ადამიანი მოინახულებს. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ერთ-ერთი მოხალისე რეპორტიორის სიუჟეტი, რომელმაც ასევე აჭარაში, შუახევში ტურისტებისთვის მიმზიდველი, არაცნობილი, არამედ მიმზიდველი ადგილების შესახებ გააკეთა სიუჟეტი. მუხრან შენ წინა სიუჟეტი ამ თემას
მიუძღვენი და ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხია. ამ ნივთების ამბავით მაინტერესებს, როგორ მოხვდა ეს ნივთები ერთად ამ სკოლაში, ან რაღაც დიდი სამუშაო აქვს საშუალებად გაწევა. და საინტერესო ასევე, აი ქალბატონი ქეთევანი მარტო დამოუკიდებლად მუშაობდა თუ ეხმარებოდნენ მას ამ ნივთების შეგროვებაში? ან ძირითადად ქეთევან საფარდის მეშვეობით ხდება მუზეუმებში ექსპონატების მიტანა, ის საკუთარი თარიღმებით და შრომით აჭარის რეგიონში არსებულ სოფლებში საკუთარი სახსრებით გადაადგილდება და ის მნიშვნელოვანი და ისტორიულ დატვირთვის მქონე ექსპონატები მოაქვს მუზეუმში და ერთადერთი მნიშვნელოვანი პრობლემა მისთვის არის სუსტად ტრანსპორტის არ ქონა, რადგანაც ხშირად მძიმე საგნები საკუთარი ასე რომ ვთქვათ, შესაძლებლობით მოუტანია მუზეუმისთვის და ეხაც აქვს რამდენიმე ისეთი მნიშვნელოვანი ექსპონატი, რომლის გადმოტანას ვერ ახერხებს და ჭირდება ტრანსპორტი. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ ფართი უნდა ცოტა დიდი და ტრანსპორტის პრობლემა აქვთ იმისთვის, რომ ეს მუზეუმი გაფართოვდეს და უფრო მეტი ტურისტისთვის იყოს მიმზიდველი. ვიცი, ტურიზმის მიმზიდველობა და ეკონომიკურად განვითარების ერთ-ერთი საფუძველი როა ტურიზმი, ბევრ სხვა სოფელში შევხვედრივა, მე მაგალითად აჭარაში და რაღაცა პრობლემებიც იქნება ამ ბოლო დროს ამასთან დაკავშირებით, იმის გამო რომ ჰესი შენდება და ეშინია ადგილობრივ მოსახლეობას, რომ ხო არ გამოიწოს ეს ჰესის შენებობა იმას, რომ ტურისტებს დავკარგავთ. თვითონ ხარაულაში აქვთ ეგეთი განწყობა, რომ ტურიზმი არის მათი ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი საშუალება, რომ განვითარდნენ. დიახ, რა თქმა უნდა, ანუ თუ ტურისტული მარშრუტი მოეწყობა მუზეუმისთვის, ეს ეკონომიკის სოფლის ეკონომიკასაც წარადგენა, უფრო მეტი მნახველი მივა და უფრო კარგად გაიცნობია როგორც სოფელს, ასევე მუზეუმს. და რაც მთავარია, სხვადასხვა სოფელში მომისმენია სოფლის მოსახლეობისგან, რომ მსგავსი სხვადასხვა დარგის განვითარება და მაგალითად ტურიზმის განვითარება შესაძლოა სოფლიდან მიგრაციის და სოფლის დაცარიელების პრობლემა მოაგვაროს და გადაწყვიტოს ძალიან ბევრი ამყარებს ინვესტორების პრობლემაა, რომ სოფლიდან სოფლებიდან გარბიან ახალგაზრდები, იმიტომ რომ არაფერი არ არის რომ გააკეთო, ხო რა, რა ვიცი, მე ვიყოფილო რაღაც სოფლებში, როგორც ქედაში, ასევე შუახევში და ხულოში და თითქმის ყველგან ერთ და იგივე პრობლემაა, რომ არ არის კინო, არ არის თეატრი, არ არის ადგილები დასაქმებისთვის. არ არის სკვერი, რომ ჩამოჯდე ბოლო-ბოლო ჩრდილში და რაღაცა დაისვენო, შესაბამისად ახალგაზრდებს უნდათ ყოველთვის წასვლა სოფლიდან ქალაქისკენ. მე მინდა რომ აღვნიშნო, რომ ამ სიუჟეტზე ჩვენ გადამღებ ჯგუფთან ერთად მუშაობდა ოპერატორი გიორგი ბერიძე, რისაც მადლობა უნდა გადაუხადოთ, იმიტომ რომ მართლა ამაზი კადრებია გადაღებული. მარიამ, რა მაინტერესებს, შენ როგორ ფიქრობ, არის ტურიზმი ის, რაც მართლა მოაგვარებს ამ პრობლემას, რომ ან დამატებითი ეკონომიკური შემოსავალი რომ გაუჩნდეს მოქალაქეებს, რომ მათ არ უწევდეთ დატოვონ საკუთარი საცხოვრებელი და ეძებონ ქალაქში დასაქმების ადგილები? კი, შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად არის ტურიზმი ამ შემთხვევაში გამოსავალი, რადგანაც არაერთი ადამიანისგან მომისმენია, თუნდაც ჩემი სოფლის მაგალითი რო ავიღო, ნამდვილად ამყარებენ ადგილობრივები იმედებს ტურიზმის განვითარებაზე, ამზადებენ, ღებულობენ სხვადასხვა პროექტში მონაწილეობას, ამზადებენ სახლებს იმისთვის, რომ მიიღონ უფრო მეტი ტურისტი და არ გახდნენ იძულებული ული, რომ იმის გამო რომ არ აქვს ჩემოსავალი დატოვონ სოფლები. მოხან შენს რო გიპასუხო იმაზე, შენ რამდენად გესახება საშუალებად ტურიზმი, რომ მეტი ეკონომიკური აქტივობა შეიქმნას რეგიონში და ახალგაზრდებს არ უწევდეთ დიდ ქალაქებში, ძირითადად ბათუმში და მე ბათუმიდან თბილისისკენ გადასვლა საცხოვრებლად იმისთვის, რომ ელემენტარული შემოსავალი გაიჩინონ. არის ტურიზმი ამის მოგვარებისთვის? ანუ ჩემი აზრით ტურიზმი ეკონომიკისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფეროა და გარდა მუზეუმის სივრცისა, აქვე შესაძლებელია სოფელში იგივე ადგილობრივი ფოლკლორით, ცეკვით დავაინტერესოთ ტურისტები და შესაბამისად ეკონომიკაც ასე რომ ვთქვათ გავაფართოვოთ არსებულ ლოკაციაზე. პრინციპში ჩვენი საქმეც ხო ეგ არის, რომ ადამიანებს აქვთ საკუთარი სათქმელი ამ საკითხთან მიმართებით, მათ უნდათ რომ ყურადღება მიექცეთ და ჩვენი საქმიანობაც ხო ეგ არის, ეგეთი ადგილები ვიპოვოთ და მათი სათქმელი მივიტანოთ უფრო ფართო საზოგადოებამდე. მადლობა მუხრან შენ ამ სიუჟეტის მომზადებისთვის, იმედი მაქვს რომ მიექცევა შესაბამისი ყურადღება ხარაულას, იმიტომ რომ მე სადაც ყოფილვარ
მაგრამ მთიანი აჭარის სოფელში არც ერთი არ ყოფილა ისე, სადაც ტურისტი ვერ ჩაიყვან, ყველგან შეიძლება ჩაიყვან. და რაც თორი ადგილობრივებს აქვთ იდეები, თუ როგორ შეიძლება სოფლის განვითარება ისე, რომ გახდეს უფრო მეტად მიმზიდველი, მაგალითად სოფელი ცინარეთის მაგალითი შემიძლია გავეხსენო, იმდენად ისეთი გარემოა ჩვენთან სოფელში, რომ შეგვიძლია სიღნაღის ნაცვლად ეს სოფელი გახდეს სიყვარულის სოფელიო, თუ კი სიღნაღე არის სიყვარულის ქალაქიო, შეგვიძლია ცინარეთი იყოს. პრინციპში ამ პროექტის ფარგლებში თვითონ ის ხარდაჭერას, რომელიც ახორციელებს თავის ჟურნალისტის საქმიანთან, ჩვენმა მოხალისე რეპორტიორებმა, მათ შორის მუხრანმა და მათ შორის სხვებმა, ბევრი ძალიან ისეთი საინტერესო ადგილი, სკოლა, სკვერი და ასე შემდეგ გვაჩვენეს, რომელიც არამარტო ტურისტულად იქნება მიმზიდველი მის როლაც უცხოელი ტურისტი ჩამოვიდეს და ნახოს, არამედ ბევრი ისეთი რაღაცა გაგვაცნეს ჩვენ თვითონ ჩვენი რეგიონის შესახებ, რომელიც შეიძლება არ გვწოდნოდა აქამდე. და ჩვენთვისაც საინტერესოა. მართლა კარგ რაღაცებს აკეთებენ ეს მუხალისე რეპორტიორები და მადლობა კიდევ ერთხელ მუხრან შენ და შენს კოლეგებს თქვენ პროექტისთვის. და რა ვიცი, შეგვიძლია დღევანდელი გადაცემაც წავიყვანოთ ბოლოსკენ, ხო? კი, და დავამშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს, შემდეგ ეთერამდე დაბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ხვალ 19 საათზე, მარიამ.